დიახ, ის რომ ბიძინა ივანიშვილი მეორედ მოსვლის შემდეგ პოლიტიკაში მეორედ მიდის უკვე პარტიიდან, ამას ადასტურებენ ქართული ოცნების ყოფილი წევრები, ის წევრები, რომლებიც ივანიშვილთან ერთად 2012 წელს დააფუძნეს პარტია ქართული ოცნება და მოვიდნენ ხელისუფლებაში, მაგალითად თინა ხიდაშელი, რომელიც იყო თავდაცვის მინისტრი, ამბობს, რომ ეს არის საკმაოდ ისეთი ინფორმაცია, რომელსაც ის ეყრდნობა, აქვს მასაც ეს ინფორმაცია და ამბობს, რომ კობახიშეს უფასდება ის, რაც მან გააკეთა ქართული ოცნებისთვის, პარტიისთვის, ხელისუფლების შესანარჩუნებლად, მათ შორის ამარჩევნებისთვის და ასევე თინა ხიდაშელი არ გამორიცხავს იმას, რომ ირაკლი კობახიძე იყოს მომავალი პრემიერ-მინისტრი ქართული ოცნების, რადგან როგორც წესი საპარლამენტო ქვეყნებში, სადაც არის საპარლამენტო მმართველობა, პარტიის მმართველი პარტიის თავმჯდომარე არის ხოლმე პრემიერი, ის ამბობს, რომ გახარიას ამ მიმართულებით დაჯობა კობახიძე მეტი დავალება შეასრულა ივანიშვილის და სწორედ ამას უფასებს ბიძინა ივანიშვილი ირაკლი კობახიძეს. ქართული ოცნების ყოფილი სხვა წევრები ადასტურებენ ამ ინფორმაციას და ამბობენ, რომ ირაკლი კობახიძე იქნება ნომინალური ფიგურა პარტიაში და ძირითადად გადაწყვეტილებებს მიიღებს ესევე ბიძინა ივანიშვილი, თუმცა ამას აღარ ექნება ფორმალური ხასიათი და ექნება არაფორმალური მართლობის კიდევ ერთი შტო, რომელიც შეიქმნება მართლ პარტიასა და ხელისუფლებაში. ნამდვილად ჩემი ინფორმაციით დაგეგმილია ივანიშვილის მორიგი გასვლა პოლიტიკიდან და პარტიის თავმჯდომარედ ვფიქრობ სრულიად დამსახურებულად აირჩევენ ბატონ კობახიძეს, დამსახურებულად, იმიტომ რომ ის არის დღეს ყველაზე უფრო საუკეთესო სახე, საუკეთესო გამოხატულება იმ სიმახინჯის, რომელიც პოლიტიკურ სისტემაში შემოგთავაზა ქართულმა ოცნებამ და ბატონმა ივანიშვილმა. შეგვიძლია ვივარაუდოთ, იმას ნიშნავს, რომ ისე როგორც ყველა საპარლამენტო რესპუბლიკაში პარტიის თავმჯდომარე უნდა იყოს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ამიტომ მე სულაც არ გამომრიცხავ, რომ მორიგი სიურპრიზი, რა თქმა უნდა, ხვალდაზე გარა, მაგრამ მორიგი სიურპრიზი იყოს სწორედ ბატონი კობახიძის პრემიერ-მინისტრობა. მე ძალიან რეალისტურად უყურებ ამ ვერსიას, ივანიშვილის შესაძლო დისტანცირებას ამ პარტიისგან, იმიტომ რომ ის ალბათ თვლის უკვე, რომ ეს არის ამოწურული პროექტი, მაგრამ რას ნიშნავს კობახიძის დატოვება ამ პარტიის სათავეში? ეს პირდაპირ მნიშვნელობით ნიშნავს აბსოლუტურად უინტერესო, აბსოლუტურად გაკოტრებულ პოლიტიკურ ძალას და არანაირი მიზიდულობის ცენტრი ამ პარტიას არ ექნება. ჩათვალეთ, რომ ივანიშვილის გარეშე ქართული ოცნება, ეს არის დამთავრებული პროექტი, ეს არის უბრალოდ ნარჩენი, რომელიც კობახიძე შეიძლება დარჩეს მხოლოდ იმიტომ, რომ ის არის ძალიან მექანიკური შემსრულებელი ყველა დავალების. ამავეს ამბობენ ოპოზიციაშიც, რომ ნომინალური ფიგურა იქნება ირაკლი კობახიძე, თუ კი ის გახდება პარტიის თავმჯდომარე და არაფორმალური მმართველი იქნება ისევ ბიძინა ივანიშვილი. ისინი ამბობენ, რომ არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვინ იქნება თუნდაც მინისტრთა კაბინეტში და თუნდაც პარტიის მმართვის სადავეებთან, რადგან ამ ქვეყანაში ერთადერთი ადამიანი იღებს გადაწყვეტილებებს რეალურად და ეს ადამიანი არის ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ცოტა ხანში უკვე გახდება არაფორმალური მმართველი, მათ შორის საკუთარი დაფუძნებული პარტიის. ფორმალური თანამდებობა ეკავება ბიძინა ივანიშვილს, აქ ხო რაღაც გადამწყვეტი არ არის, იმიტომ რომ ეს ადამიანი არის ის ადამიანი ოლიგარქი, რომელმაც მიიტაცა პრაქტიკულად ყველა სახელმწიფო ინტერესი. ხო, ვინ იქნება პარტიის თავმჯდომარე, ფორმალურად, არაფორმალურად, ბატონ კობახიძე, რა ვიცი, სხვა კიდე მისი მსახურები, ამას კონკრეტულად რაიმე სახის დატვირთვა არ შეიძლება მოიცეს. ჩვენ გვახსოვს ერთ პერიოდი მაგალითად თავბატონი მარინა კობახიძე იკავებდა თავმჯდომარის პოზიციას, თუმცა რეალური თავმჯდომარე ყოველთვის იყო ბატონ ბიძინა ივანიშვილი და ამ ნომინალურ თავმჯდომარეს არავინ არაფერს ეკითხებოდა. ხო, ამიტომ დიდი მნიშვნელობა არ აქვს, ისევე როგორც არ აქვს მნიშვნელობა მინისტრთა კაბინეტში ვინ იქნება, პრემიერ-მინისტრი ვინ იქნება, მაინც ქვეყნის მმართველი არის ბიძინა ივანიშვილი. სამწუხაროდ ის არის ყველაზე უფრო გავლენიანი ფიგურა, კანონზე მაღლამდებობი ფიგურაც და ეს არის ამ სახელმწიფოში ყველა სისტემური პრობლემის ძირი და ფუძე და სანამ ეს არ მოგვარდება, მანამდე პარტიის თავმჯდომარე იქნება თუ სხვა იქნება პარტიის თავმჯდომარე, ეს არსებითად საქართველოს მოქალაქეებს ვერ გაუმჯობესებს და არ გაუმჯობესებს ცხოვრების პირობებს. ის რომ ბიძინა ივანიშვილი აპირებდა პარტიის დატოვებას, ეს ინფორმაცია გაავრცელა ფორმულამ ჯერ კიდევ დეკემბერში ექსკლუზიურად წყაროზე დაყრდნობით და ისაც რომ გადაიდო პარტიის ყრილობა ცნობილი მოვლენებიდან გამომდინარე, საპარლამენტო არჩევნების შემდეგ საპარლამენტო ცხოვრებაში შექმნილი გაურკვევლობის შესახებ, ის რომ ახლა ერთპარტიულია პარლამენტი. ამიტომ მასში ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა, რომ არისო დრო რომ დაეტოვებინა პარტია და ახლა იანვარში კვირის ბოლოს არის დაგეგმილი პარტიის ყრილობა, სადაც ოფიციალურად გაფორმდება ბიძინა ივანიშვილის მეორედ წასვლა მმართველი პარტიიდან.